ფინეთის ავტონომიური მართლმადიდებელი ეკლესიის მეთაური, სრულიად ფინეთისა და კარელიის მთავარეპისკოპოსი ელია დღეს საქართველოს საპატრიარქოს ეწვია. სტუმარი საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ, სენატისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ მიიღო. შედგა გაცნობითი ხასიათის შეხვედრა. მხარეებმა ისაუბრეს თანამედროვე ეპოქაში არსებულ პრობლემებსა და ეკლესიის როლზე. შეხვედრას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მდივანი, დეკანოზი მიქაელ ბოტკოველი, საქართველოს საპატრიარქოს საგარეო საქმეთა სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე, დეკანოზი არჩილ ხაჭიძე და სხვა სასულიერო პირები ესწრებოდნენ. საქართველოს საპატრიარქოში სტუმრად იმყოფებოდა მისი მაღალყოლოდუსამთავრესობა, სრულიად ფინეთის მთავარეპისკოპოსი ილია. ეს არის მისი პირველი ვიზიტი, როგორც ეკლესიის მეთაურის რანგში. იგი გასული წლის დეკემბერში იქნა დადგენილი ფინეთის ეკლესიის მეთაურად და იგი არის საქართველოს დიდი მეგობარი, დიდი მოყვარული და მისი პირველი ვიზიტია საქართველოში და შედგა შეხვედრა საქართველოს საპატრიარქო ტახტის მოსაყდრესთან, მის მაღალყოლოდუსამთავრესობასთან, მიტროპოლიტ შიოსთან. შეხვედრა ძალიან მეგობრულ თბილ გარემოში წარიმართა. დამთავრებმა ერთმანეთს გაუცვალეს მათი ფიქრი დღევანდელ საერთო მართლმადიდებლურ პრობლემატიკაზე და მოსურვეს ერთმანეთს ყველაფერი კარგი.